uagresat sashishi da kveqnis sazianu kidev erti kmedeba saakashvilisagan. Sitqva neutraliteti, sakhipato pozitsia da mizan mimartula dagorebuli tema. Martveli partiis aghmasrulebelma mdivanma briefingzets arakhsena, Vatimarma saakashvilma ki sasamartlo darbaziden. Lamis mtel msoplios utkhra is rats mkholod rusuli politikis intereshia. Natsionaluri mozdraoba akhla tstilobs lider sitqva neutralitetis politikur velze gachena aridos, kartuli osneba ki antisakhmtsipoebrivi sakmianobit dakavebuli oponentebis nebismieri sagareo iniciativis ganxelvaze uars ambobs. Nino Arglianis siužeti. Საზოგადოებაში მხელვარების გამოსაწვევა ჩექმნილი მოგონილი ამბები, დეზინფორმაციული კამპანია, ჰიბრიდული ომი, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები და სახელმწიფო მტრობა. Ამ მთავარი არგუმენტებით სახელისუფლებო გუნდი დღეიდან საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის არცერთ ინიციატივას არ განიხილავს. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ამბობს, რომ ხელისუფლება იმ იდეების განხილვაში ვერ შევა, რომ Lis autorebit, cuernis cine arm de gomși arian, mamucam din aradzem dres, cuernis tuis sahipato sitwa, neutraliteti, sagange boganț hadebași, arcert helar axena. Bolo dreepsi daitres, iseti temebis actualizația, romlebit, am vitarebași, salke arebuliți, țarmuadgens, sakartolos, sahantifos, trobas. Erterti aseti tema, chvidmet marts, tavis sasamartul procesi axena omis partiis liderma. Saakashvilma. Rishem degat, mat tavyant media sashvalobebshi, shida propaganda da tanamshvilobis dartsmunebats ki dasjirdats, rom temis aktualizatsia moekhtina da sakitkhis tsamotseva dges. Saakashvilis ganzkhadebidan kholod mekhute dges gabedes. Omis partiis moghalateobrivi da antisakhmtsipoebrivi khmedebebidan gamomdinare miviget gadatsqvetileba, rom ar ganvikhilot omis partiis, aseve misi danaqopebis Arts ერთი ინიციატივა. Წარმოუდგენელია შეხვიდე იმ ხალხის მიერ ინიცირებული საკითხების შინაარსის განხილვაში, რომლებიც ჰიბრიდულ საინფორმაციო ომს აწარმოებენ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. Mamukam Dinaradzis am განცხადებიდან მალევე ნაციონალური მოძრაობა თავის მართლების რეჟიმში გადავიდა. Ქვეყნის მტრობა უარყო, ჰიბრიდული ომი არ დაადასტურა და ბოლოს თქვა, რომ მათგან საკანონმდებლო ინიციატივა მაინც იქნება. Arabi nare kitkheba, romelgats partiis parlamentis tsels ra iniciative chemova parlamentchi opozitsiuri partia da deputatebis beori iniciativa ikneba. Ნაციონალური მოძრაობა უხერხულ მდგომარეობაში დღეს ისევ მიხეილ სააკაშვილის გამო აღმოჩნდა. სასამართლო დარბაზიდან პატიმრის მიერ ნახსენების სამხედრო ნეიტრალიტეტი სააკაშვილს ქვეყნის საწინააღმდეგო კამპანიად შეუფასეს. Იმ თემით სპეკულაცია, რომელიც დღის წესრიგში არ დგას, სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ კამპანიას ნიშნავს, ასე პირველი კანონმდებელი ფიქრობს. Martalia, ჩვენ არ გვაქვს აქ ცხელი ომი, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ არის პირდაპირ ჰიბრიდული ომი სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ, რაც გამოიხატება დეზინფორმაციის და ინფორმაციული ომი ან კამპანია დეზინფორმაციის გავრცელების კუთხით სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ ნდობის შემცირების მხრივ და მოსახლეობაში დაბნეულობის გამოწვევის კუთხით. ნეიტრალიტეტზე საუბარი ქვეყნის ღალატზე საუბარს ნიშნავს მართველი პარტიისთვის და ამასვე ამბობს ოპოზიციაც. მიხეილ სააკაშვილს მინუს სხვები ამბობენ, რომ რუსული ნარატივის გახმოვანება მინიმუმ უხერხული, მაქსიმუმ დანაშაულია. Ლიდერის გამართლება კი პარტიაში რიგითებმა დღეს ასე სცადეს. Actualizarea არ ახდენს, რა თქმა უნდა, ოპოზიცია ამ შემთხვევაში ოპოზიცია ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ არ მოხდეს ამის აქტუალიზაცია პირველ რიგში და არ მოხდეს ამ საკითხის დაძვრა. Ჩვენ ამას უნდა უპასუხოთ ძალიან მშვიდად და ძალიან კაფიოდ. Საქართველოს გადაწყვეტილი აქვს იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო, არასწორი თემები ხან იქიდან წამოიწევა ხოლმე, ხან აქედან. Არსებობენ კონკრეტული ძალები, რომლებიც დიდი ხანია ამ თემას უტრიალებენ. Da, ახლა ჩათვალეს, რომ დროა რაღაც წამოგა გააკეთონ მისი მეტად აქტუალიზება. Ეს არის თემა, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. Ყველა ის ადამიანი, ვინც ფიქრობს, რომ საქართველოს ნეიტრალიტეტი გადაარჩეს, მათი დიდი ნაწილი შეიძლება შეცდომაში შედის, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი აბსოლუტურად გამიზნულად ამ თემის პედალირებას ახდენს. მიხეილ სააკაშვილის განცხადებების უკან რუსული კვალი დღეს ბევრმა პოლიტიკოსმა ახსენა, ისევე როგორც თითქმის ყველა მათგანმა თქვა, რომ ნეიტრალიტეტზე საუბარი არ და ვერ იქნება, რადგან ქვეყნის ევროპული კურსის გაძლიერებაში საქართველომ ბევრი ენერგია და
ადამიანის სიცოცხლე ჩადო. Საქართველოს თავისი საგარეო პოლიტიკური კურსი აქვს განსაზღვრული მტკიცედ და ხელისუფლება და საზოგადოება ამაში ერთიანია. სააკაშვილის ბევრი პროვოკაციული განცხადება ვნახეთ ჩვენ მიმდინარე პერიოდში და მანამდეც და დღემდე ჩვენ საზოგადოებას აქვს საკმაოდ არგუმენტირებული კითხვები თუ ვის ინტერესებს ემსახურებოდა საქართველოში მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი. საქართველოს ამაზე საუბარს ვერ დაიწყებს, არ დაიწყებს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ენერგია და ადამიანის სიცოცხლეა ჩადებული ამ საერთაშორისო კურსის გაძლიერებაში. რა თქმა უნდა, ნეიტრალიტეტთან დაკავშირებული პოზიციები და განცხადებები ამ კონტექსტში მხოლოდ მტრისის ქვილზე ასხამს წყალს. ჩვენი ერის მიერ არის ისტორიულად გაკეთებული არჩევანი, რომელიც არის ევროპული არჩევანი და რა თქმა უნდა ჩვენ ამ პლატფორმაზე ვდგავართ, მდგავართ მყარად. ნეიტრალიტეტი რუსეთთან მიხეილ სააკაშვილმა პირველად 17 მარტს ახსენა, მეორედ კი ამ საკითხზე განცხადება გუშინ ისევ სასამართლოს დარბაზიდან გააკეთა. სარგება პროვოკაცია ტერიტორიების შიგნით და ოკუპირებული ტერიტორიების გასწვრივ, ის შემდეგაც რუსეთი მოკლოს ნეიტრალიტეტს, ესე გამოაცხადა ნეიტრალიტეტს და ნეიტრალიტეტს შემდეგ რამდენიმე თვეში თუ ერთ წელიწადში საქართველო გახდება რუსეთის ოფიციალური ნაწილი. მიხეილ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკაში ის პოლიტიკოსია, რომელიც ახერხებს ოპოზიციამაც და მართველმა პარტიამაც თანაბრად აკრიტიკოს. ნინო ვარღლიანია პირდაპირ ეთერში. ნინო, რას ნიშნავს და რა საფრთხის შემცველია ნეიტრალიტეტი, რომ განმარტოთ? ხატია, ნეიტრალიტეტი სამხედრო ალიანსში და ომში მონაწილეობაზე უარს ნიშნავს. იმ ფონზე, როცა ამას ახსენებ რუსეთთან მიმართებაში და უკრაინაში მიმდინარე ღია კონფლიქტის პარალელურად განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებებისა, ყველა პოლიტიკური პარტია ამბობს, რომ ეს ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯია. პარტიებისთვის არ აქვს მნიშვნელობა კონტექსტს. მათთვის მნიშვნელოვანია, რომ რუსული ნარატივის გაჟღერებისგან ყველა თავი შეიკავოს და დღეს ამ განცხადებების მთავარი ადრესატი მიხეილ სააკაშვილი იყო, რომელიც ჯიუტად ბოლო რამდენიმე პროცესია ნეიტრალიტეტს ახსენებს და საზოგადოების დარწმუნებას იმას ცდილობს, რაშიც თავად საკუთარი თანაგუნდელები არ არიან დარწმუნებული. დღეს მიხეილ სააკაშვილს ოპოზიციამაც და მართველმა პარტიამაც შეახსენა, რომ ქვეყნის ევროპული არჩევანი კონსტიტუციით არის გარანტირებული და ამ მიმართულებით კითხვის ნიშნის დასმა შეუძლებელია.